ამ ვიდეოში ვისაუბრებ Power Query-ზე, რომელიც უფრო ეფექტურ საშუალებას წარმოადგენს მონაცემების ტრანსფორმაციის კუთხით. Power Query არის Power BI-ის ETL ხელსაწყო. ETL-ი არის შემოკლებული ვერსია Extract, Transform, Load-ისთვის. მოპოვება, ცვლილება და ჩატვირთვა არის ის სამი ეტაპი, რომელსაც მონაცემები გადის იქამდე, სანამ მას ანალიტიკისთვის გამოვიყენებთ. Power Query-ზე გადასასვლელად Home tab-ში Transform Data-სთან ჩამოშალეთ ფანჯარა და აირჩიეთ Transform Data. ან პირდაპირ დააწექით მის ზემოთ არსებულ გამოსახულებას. მარცხენა მხარეს მოცემულია ცხრილები. შუაში არჩეული ცხრილის სვეტები და მნიშვნელობები, ხოლო მარჯვნივ ცხრილის სახელი. მის ქვეშ არის გრაფა Applied Steps, რომელშიც ასახულია ყველა ნაბიჯი, რაც ცხრილმა გაიარა. დაწყებული SQL სერვერთან დაკავშირებით, დამთავრებული მისი ტრანსფორმაციით. მოდით გავიმეორებთ ნაბიჯები, რომლებიც წინა ვიდეოში გავაკეთეთ. დავასორტიროთ სვეტი. შევცვალოთ მონაცემის ტიპი და წავშალოთ სვეტი. ასევე add column-ის tab-ში გადავიდეთ და დავამატოთ სვეტი. ავირჩიოთ conditional column. სვეტს დავარქვათ სახელი quantity category. ამ სვეტის მეშვეობით შეგვიძლია შეკვეთილი პროდუქტების რაოდენობა დავყოთ ორ ჯგუფად. ერთი, რომელიც მეტი ან ტოლი 10-ის და მეორე, რომელიც ნაკლებია 10-ზე. სვეტს მონაცემის ტიპად მივუთითოთ ტექსტი და შევუცვალოთ მდებარეობა. მარჯვნივ არსებულ სვეტებს, რაც შეეხება, ეს სვეტები არის ცხრილები, რომლებიც კავშირში არიან შეკვეთების დეტალების ცხრილთან. მაგალითად, შეკვეთების დეტალების და შეკვეთების ცხრილი ერთმანეთთან დაკავშირებულია order ID-ით. ხოლო პროდუქტების ცხრილთან product ID-ით. ამ ცხრილებიდან შეგვიძლია ავარჩიოთ შეკვეთის დეტალების ყოველი ჩანაწერისთვის, ანუ სტრიქონისთვის შესაბამისი მნიშვნელობა. მაგალითად, შეკვეთების ცხრილიდან ship city. და პროდუქტების ცხრილიდან product name. მომხმარებლების ცხრილსაც აქვს მსგავსი სვეტები. თუმცა მათ შეკვეთების ცხრილში ვერ იპოვნით. უბრალოდ შეკვეთების ცხრილი დანარჩენი ორი ცხრილისგან განსხვავებით SQL query-ს გზით შემოვტვირთეთ. დაუბრუნდეთ შეკვეთების დეტალების ცხრილს. როგორც ხედავთ, მარჯვენა მხარეს დაემატა ნაბიჯები. შუა ნაწილში გვიჩანს მარჯვნივ არჩეული ნაბიჯის შედეგი. აქ მარტივად შეგვიძლია წავშალოთ ნაბიჯები ან შევცვალოთ მათი თანმიმდევრობა. ცხრილის ზემოთ ფორმულის გრაფაში წერია ნაბიჯის შესაბამისი კოდი. ეს არის Power Query-ის ფუნქციური ენა, რომელსაც ჰქვია ემი. ყველა ნაბიჯის კოდის ნახვა Advanced Editor-ის ფანჯარაშია შესაძლებელი. პირველი ხაზი ასახავს SQL-ის სერვერთან დაკავშირებას. მეორე Northwind მონაცემთა ბაზის არჩევას. შემდეგი არის ამ ბაზაში არსებული ცხრილებიდან შეკვეთების დეტალების ცხრილის არჩევა. მონაცემთა ტიპის შეცვლა ტექსტის ტიპით და მისი ზრდადობით დალაგება. ყოველი სვეტის სახელის ქვეშ შეამჩნევდით მწვანე ხაზს. ეს ფერი აღნიშნავს იმას, რომ სვეტის პირველ 1000 ჩანაწერში არ არის შეცდომა. მაგალითად, თუ სვეტს, რომელიც შეიცავს ტექსტურ მნიშვნელობებს, მონაცემის ტიპს შევურჩევთ მთელ რიცხვს, ეს ხაზი გაწითლდება და შეცდომებით გავისება სვეტი. ეს ძალიან კარგი საშუალებაა დიაგნოსტიკისთვის. ცხრილების ტრანსფორმაციის შემდეგ ცვლილებების შესანახად და მათ მოდელში ჩასატვირთად Home tab-ში დააწექით Close and Applies. ცხრილები ჩატვირთულია და მზად არის რეპორტის ასაწყობად გამოყენებისთვის. Power Query არის ძლიერი ხელსაწყო, რადგან მონაცემების ტრანსფორმაციის ბევრი მეთოდი გააჩნია. ამ ვიდეოში მხოლოდ მცირე ნაწილი განვიხილეთ.
ახლა თქვენ მარტივად შეძლებთ, რომ თავად გამოსცადოთ Power Query-ის დანარჩენი შესაძლებლობები.